მოგესალმებით მეგობრებო, პირველ რიგში, მადლობა მინდა გადაგიხადოთ ჩემი არხის გამოწერისათვის, პოზიტიური კომენტარებისათვის, თითოეული ლაიქისათვის და იმ პოზიტიური ენერგიებისათვის, რომელსაც ვატრიალებთ ჩემს არხზე. უღრმესი მადლობა. ჩვენი დღევანდელი გაშლის თემა კი იქნება რას გრძნობს, რას ფიქრობს და რას მოიმოქმედებს თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება. კონცენტრირდით თქვენს საყვარელ ადამიანზე. წარმოიდგინეთ მისი ვიზუალი. გაიხსენეთ მისი ხმა, მისი სურნელი. წარმოთქვით მისი სახელი. გნებავთ გონებაში. გნებავთ ხმამაღლა. გაიხსენეთ ერთად გატარებული პოზიტიური მომენტები, მე კი დავიწყებ გაშლას. რას გრძნობს თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება. დამანახე გრძნობები. ჩემი მაყურებლის მიერ ჩაფიქრებული პიროვნება რას გრძნობს მის მიმართ. დამანახე. მეგობრებო, ვინც ჩემს არხს უყურებს, მათ იციან, რომ ეს არკანი ხშირად ვსტუმრობს. ანუ თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება, შეხედეთ, არის ძალიან მოწყენილი, სევდიანი, ნაღვლიანი, მისტერის წარსულს ქონია ყველაფერი დამთავრდა. უყურებს, შეხედეთ, წაქცეულ თასებს. უკან კი სავსე თასები დგას, მეგობრებო. საკმარისია მოიხედოს და დაინახოს, რომ ჯერაც არსებობს შანსები და ყველაფერი წინ არის. არაფერი არ დამთავრებულა. თუმცა მას აღქმა აქვს, რომ დამთავრდა ყველაფერი. ანუ რას გრძნობს, მეგობრებო, რას გრძნობს და უყვარხართ. უყვარს, ნახეთ. ურეთ მეგობრებო, ეხლა ეს ადამიანი ამ მოქმედებით აღიქვებს, რომ სიტუაციაზე გაიმარჯვა, მაგრამ იცის, რომ არსებობს ქალი, გრძნობიარე, ემოციური, მოსიყვარულე, მოალერსე, ქალი, რომელთანაც თავს სრულყოფილად გრძნობს, სრულყოფილ ადამიანად, რომელიც ავსებს ყველანაირად, ქალი, რომელიც ყოველთვის მიიღებს, ქალი, რომელსაც მის მიმართ აქვს გრძნობები და ამ ქალს მასზე აქვს აი ამ წყლის სტიქის ენერგიებით, ამ გრძნობიარობით, ქალური, ფემინური ენერგიებით მასზე მოიპოვა დიდი ძალაუფლება. და უნდა რაღაცა თაღლითურ, მანიპულაციურ გზებს მიმართოს, რომ დაიბრუნოს ეს ქალი, იმიტომ რომ უნდა რომ სიტუაციაზე გამარჯვებული გამოჩნდეს. ნახეთ, ამხდა არკანი ეშმაკი, რას ნიშნავს ეს, რას ნიშნავს და მას აქვს ძლიერი მიჯაჭვულობა თქვენს მიმართ. ხშირად ახსენდებით, ძლიერი სურვილი აქვს თქვენს მიმართ. ვნებები. თვლის, რომ ხართ საბედისწერო ადამიანი, ნახეთ. ძალიან ბევრს ფიქრობს თქვენზე. ისევ და ისევ ეს არკანი მეტყველებს იმაზე, რომ უსაფუძვლა მისი ეს წუხილი, ეს გამუდმებით ფიქრი, რომ ყველაფერი დასრულდეს, სინამდვილეში ურთიერთობას აქვს შანსი, ესე თავზე აქვს ხელები მიბჯენილი, ფიქრობს და ქმედებით კი თქვენგან ელოდება ნაბიჯის გადადგმას. გრძნობს, რომ ურთიერთობამ დაკარგა ის თავის ელფერი. ფიქრობს, რომ ბევრი ჩადო ურთიერთობაში, მაგრამ ვერ მიიღო სასურველი შედეგი. თვითონ ასე ფიქრობს. თქვენ უკეთ იცით ჩადო თუ არა რამე მან ამ ურთიერთობაში.
მეგობრებო, ამოვიდა გრძნობები. ამოვიდა, რომ აქვს ძალიან დიდი ვნება თქვენს მიმართ. აქვს თქვენს მიმართ გრძნობები და იცის, რომ ელოდება ქალი. გრძნობიარე, ემოციური, მოსიყვარულე მოალერსე, რომელიც ყოველთვის მიიღებს და გულში ჩაიხუტებს, აპეტიებს ყველაფერს. თუმცა ეხლა აკეთებს ყველაფერს, რომ თქვენ გადადგათ ნაბიჯი. რას ფიქრობს თქვენზე, მეგობრებო? ნამდვილად კარმული კარტები ამოვიდა, მე ესე ვუწოდებდი. ფიქრობს, რომ ეს ურთიერთობა ორივესთვის არის საბედისწერო. უბრალოდ ისე არ მომხდარა, ანუ ეს არ იყო შემთხვევითი შეხვედრა. ამ ურთიერთობას მოყვა ძალიან დიდი ნგრევა ორივესთვის, დიდი ტრანსფორმაცია. შესაძლოა ამ ადამიანის ცხოვრებაში არის კიდე სხვა ქალი, რომელთანაც აქვს შეიძლება ცოლი იყოს ან ვინმე გავლენიანი ფიგურა, რომელიც არ აძლევს თავისუფლად გადმოდგას ქალის მიმართ ნაბიჯი, რომლის მიმართაც გარდა იმისა, რომ გრძნობს, რომ ამ ქალმა თავისი ამ სინაზით მოიპოვა მასე ძალაუფლება, აქვს ძალიან დიდი მიჯაჭვულობა და აღიქვავს, როგორც ძალიან ტემპერამენტიანი და სასურველ ქალად ნახეთ. მისთვის ხართ მზე წარმოიდგინეთ ადამიანი, რომელიც მას ათბობს, ავსებს ენერგიით, ავსებს სასიცოცხლო ძალით, აძლევს ქმედების იმპულსს, სინათლე და სიკეთე და ყველაფერი ნათელი, ლამაზი და მშვენიერი თქვენთან ასოცირდება მისთვის. ნაყოფიერება. ასეთი გრძნობები რო აქვს, მაშინ რატომ არ დგავს ნაბიჯს, საინტერესოა. და გადმოდგავს თუ არა ეს ადამიანი ნაბიჯს თქვენს მიმართ. მოდი პერიოდი თქვენ თვითონ ჩაიფიქრეთ. მეგობრებო, აქ ჩანს, რომ მალე არ გადმოდგავს ნაბიჯს. გადავა კონკურენციის პოზიციაში, რომ მოდი პირველი თვითონ მომწეროს, მოდი პირველი თვითონ დამირეკოს, მოდი პირველი თვითონ გამოჩნდეს. და ამ კონკურენციის ეტაპს რო გადალახავს, მოეცემა ეს ახლებული ძალა და ენერგია, იმპულსი და გადმოდგავს ნაბიჯს. მაგრამ ეს ნაბიჯის გადმოდგმა არ იქნება მყისიერი. დასჭირდება გარკვეული დრო, ვინაიდან ამოვიდა არკანი ვარსკვლავი. რაც მეტყველებს იმაზე, რომ ნაბიჯის გადმოდგმა მალე არ მოხდება, თუმცა მოხდება. ცოტა დრო შეიძლება გაიწევოს. თქვენ რომ მიწეროთ პირველი, სწორი იქნება თუ არა. სამყარო, სნათელო ძალებო, დაგვანახეთ გზა. პირველი რომ მიწეროს ადამიანმა, რომელიც ახლა უყურებს ჩემს ვიდეოს, რა მოყვება მისი მხრიდან. რა თქმა უნდა, მეგობრებო, თქვენზე არის დამოკიდებული, ანუ თქვენ იღებთ გადაწყვეტილებას მიწეროთ თუ არ მიწეროთ. ტარო უბრალოდ გიჩვენებთ გზას, რა მოხდება ამ შემთხვევაში. ამ ადამიანს აქვს თქვენს მიმართ გრძნობები, ნამდვილად ამოვიდა უკვე, მაგრამ არის არჩევანის წინაშე. თქვენ რომ მას მიწეროთ, ამით არაფერი არ დაშავდება. პირიქით შეიძლება ძალიან ესიამოვნოს ამ ადამიანს, ცოტა ხანი დაფიქრდეს, მოგწეროთ თუ არ მოგწეროთ, მაგრამ საბოლოო ჯამში თუ კორექტულად მიწერთ, გარკვეული პერიოდის შემდეგ ეს თქვენს მიერ გადადგმული ნაბიჯი გამოიღებს შედეგს. როგორც ნიადაგში ჩაგდებული თესლი, მარცვალი,
ხომ სჭირდება გარკვეული დრო რომ გაღვივდეს და გამოიღოს შედეგი. პენტაკლების პაჟი ამოვიდა პრინცესა, ჩემს არკანში, ჩემს ტაროში ესეა პენტაკლების პრინცესა. და პენტაკლები იმაზე მეტყველებს, რომ ნელა ვითარდება ზოგადად ურთიერთობა, ანუ მიწის სტიქიას, მიწის ენერგიებთან როცა გვაქვს ურთიერთობა, ნელა ვითარდება, როგორც უკვე აღნიშნე, ანუ თესლი ან ვარდება ნაყოფში და დრო სჭირდება მის აღმოცენება, სხვა ასეა. თუმცა შემდეგ თქვენი ურთიერთობა გადავა უფრო მაღალ საფეხურზე. ერთი სიტყვით რომ ახლა მაინტერესებს რომ არ მიწეროთ, ამ შემთხვევაში რა მოხდება? კაი, რომ მიწერთ, იფიქრებს და თვითონაც გადმოდგავს ნაბის და რომ არ მიწეროთ, რა მოხდება, რომელი უფრო სწორი იქნება. მეგობრებო, იმდენი რომ არ მიწეროთ, ჩემი არკანებიდან გამომდინარე, რომლებიც ახლა მესაუბრებიან, ნახეთ, უფრო კარგ შედეგს მიაღწევთ. მოენატრებით და თვითონ, ანუ გადააფასებს ყველაფერს და თვითონ გადმოდგავს ნაბიჯს, ოღონდ ამჯერად სერიოზული ურთიერთობის შემოთავაზებით თქვენ ამოხვედით იმპერატორ ქალად, ნახეთ, რომ არ მიწეროთ, გარკვეული პერიოდის შემდეგ თვითონ გადმოდგავს ეს პიროვნება, მოენატრებით თვითონ გადმოდგავს ნაბიჯს, მოვა სერიოზული ურთიერთობის შემოთავაზებით, ამით თქვენ აჩვენებთ თქვენ დედოფლურ ენერგიას, თქვენ იმპერატრიცულ ენერგიას, მშვიდს, წყნარს, რომელიც კი არ დაასდევს არამედ პირიქით. მოიზიდავს ბუნებრივად, ჰარმონიულად. და თქვენი ურთიერთობა დაგვირგვინდება შესაძლოა ქორწინებით ან უფრო სერიოზულ საფეხურზე გადასვლით. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. ბედნიერებას გისურვებთ თითოეულ თქვენგანს.